ლელო ლელო ქეშელიაძე. არა მარტო ლელო გაიტანა, მაყურებლებსაც ცალი ხელით უთხრა, მომერვიულო გუო. შევიტან ამბურცო, ჩინებულად დააფარეს ახლა, როდესაც ნელსონი ცდილობდა ფეხით დაერტყა ბურთი. ნახოთ განმეორებით, ვინ დააფარა ვერდა ვინა. მექაპიჭაძე იყო თუ არ ვთქვი, ძალიან კარგი. ნახოთ განმეორებით და ფეხზე ამდგარი გულშემატკივარი ავჭალის ჩინებულ სტადიონზე. ვერამდენად მინდა გავიმეორო ეს სიტყვა და არ დავიღლები შესანიშნავ სტადიონზე. შესანიშნავად მიმდინარეობს დღევანდელი მატჩი. ეშელიაძე წინა მატჩის მოახერხებს 30 დაკი. როგორ გახსოვს? გიორგი ტყეშელიაძე წინა შეხვედრაში? მე მახსოვს რომ გაიტანა. არა, მიქაუტაძემ გაიტანა და ხილაიშვილი. ო ამასობაში ბახაკობაღიძემ თავისი საქმე იოლად მოილია, ანუ რეალიზაცია ზუსტად დაარტყა.